Gamarjoba, mogesalmebit, megobrebo. Tven uqurebt 5S-ebis morig epizodes. Ეს არის 5S-ebis morig epizodi, ჩვენ მიყვებით სახელოსნო ბარში. Და ჩემი არქის წარმდგენი, გახლავთ აჭარაბეთი. ჩემი სტუმარი კი არის მიხეილ ანდღულაძე. აპლოდისმენტები. მიშა, რა ვახო? Კარგად ხმადობთ, ნერვიულობ ცოტას. Ნუ ნერვიულობ, კაცო, რას ნერვიულობ, არა ის. Arapes ar veludi. Ar veludi amas, imitoro am stumrobas mo mo moçvelos. Ar veludi, kho tanu aris ver gitkhari, imitoro ghirsebis sakitkhi ipo. Mhm. Shin kho chem shemdgomi taoba generation da. Ra gamovida ekhla mamam shvis uari utkhao. Ar gamodioda, martalia. Shemartebit rogora kha. Shemartebit, nu ra vitsi, men po shetkhvesh mizani maqs rom ი სურჩევნია მამუსა არ ახდეს ამ შემთხვევაში. არა, არ უნდა ახდეს ეგ ამბავი ხო? ამ შემთხვევაში არ მაწყობს. ყველანაირად მინდა რომ მე გავიმარჯო. ნუ საბრუ მიზანი ცოტა ტირანიულია ეს შუა საუკუნეებში. როგორც გეკცეოდნენ ხოლმე მტრები დაახლოებით ასეთი მო. თქვა? აბა მიდი თქვი, რა მიზანი მაინტერესებს კაცო? Ну твор габразები გეთქვი. Да, ვიცი, რა წინასწარ როგორ გითხრა. Ну მიზანი არის რომ მოგიგო მე ამ მარცხისგან, რადგან ნუ ჯერ მაინც ისეთი მარცხი არ გაგიცდია. ჰმმ. სუსტეთის ანუ სასტიკად გინდა და სასტიკადცა მე ამ მარცხისგან შენ კომას ჩავარდე და მე შენი YouTube არქი მე გადმოვიფორმო. Да, ну შენი სიკტილის მე შენ ცოლსაც მე შევირთავ. Ара, მოჯახს მიხედა. Ორი წამის წინ მამაშვილობაზე მელაპარაკებდი, შენ დედავატირე. Რა სულის კაცი? Არა, ვიზრუნებ. ჯეირანი, ვინ დაიწყებს? კი ბატონო. წავიდა ჯეირანი. მე ვიწყებ. შენ წყებ. მე ვიწყებ. კარგი. კი ბატონო. ჩემ პირველი სინკვესი არის ასეთი. ჩემ პირველი სინკვესი ეხება 90-იანების თაობის ერთი ჩვეულებრივი დღე. აი ესეთი გაგახსენებთ ან რაღაცებს რა. კი ბატონო. 96-ია. შევარდნაძე ხრიალებს. დენი არ გვაქვს რა დღეა. დაონკანის ხრიალებს. ლამპა ბაზანაში. ერთი პურის პარაქი. დარადგან მეზობლებში. ვერ ვიშოვეთ კარაქი. We are eating a yellow margarine. Yellow margarine. Yellow margarine. We are eating a yellow margarine. Yellow margarine. კი ბატონო. ეგ არის გამიღიმა. კი, კი. ეს იმ yellow bar შეგვიდა დავამატა ბრენდები. Vita margarine. კი, Vita იყო, კი ბატონო. We are eating Vita margarine. კი, გემრი ყველაზე კარაქს რომელიც გავდა რა, გემოთ. აჰა, კი ბატონო. შენ ჯერია? კარგით. ცანამ დაიწყეს მენულეთის რო ის ციციან ხომ? გასაკურებლად მაგ ესეთი ის რო არის. აი იდიოტი კარდიოლოგი იმღერის რა, რომელიც ამცნობს მდგომარეობას მამისას შვილს რა. სისა, სისა თურა ვანანინა, სისა мама თქვენ სავს იმპაქტურა. არა ეს არ ვარგა. არ ვარგა ეს ის. ასაც გას мама თქვენ სავს იმპაქტურა. იდიოტია რა. მე პუბლებით მოხდა. კარგი, ეხა პირველი. ეხლა პირველი. ეს არის, ესე იგი, შეყვარებულ სუმღერის სადისტი ალპინისტი. სადისტი. საინტერესო. მე უსასრულო ლოდინიც ვიცი, ვერ გამიგია რამ გაგაოცა. ღმერთის არამცანს და ხატის ნაცვლად, მე შენს თვალებზე ვისავლე ცოცვა. კარგია. კარგია ეს ერთი თვალები იტმენს ამ კაუჭებით არის რასაც არჭომენ ხოლმე იმით არის ჩარჭობები კაუჭი საინტერესო რომ ხალი იტმენდა ამას უყვარდა უყვარდა და მაგითო ბიჭო კარგი ქმრის ფანტაზიების სექსის დროს ძალიან მარტივი თვალს და ხუჭა მეფერება რიანა თვალს ავახე უპატაძე ციალა
Dabrunda realobaši. Ramcari e realobă, cargia. Agar ce mgereva, bolo tkva. Oare, vinazalebda, mi-am argadat cu ei. Ai, să te mgheris, Echuiani Avlabreli. Tbiliso, zis da vardibis mkhari, o? Arvicobi! S-a dat usul, așa e chitroa. S-a dat usul. Chitroi din nișa. S-a dat usul, ți-ar mai țolea. Cargia, ori tori. Chibetuna. Kalishvili momqavda megona, dadilidan. Va moțmebli da agmova cine, vaginidan. Kari Chris. Kari Chris. Abgheris sidze korcilis meore tilas. Otkha sotsi ganatsi masves meubedur salada. Aghmochta rom pirvel ghames gamigherzaps tamada. Otkha sotsi ganats sodaleva bara mogiva. Gami gherza ustan kaisa. Mokmedebitsi. Namochine, satsoshi nisnesfen. Konflikti ezos bavshebtan. Ki batona. Ai eseti gamotskhadeba. Burti da vucheri es armapadies. Dai ukve dges me aset. Chems karze da khatul organos vaketeb mzet. Tbilisis mzet. Ai, ar găgeți, da. Ibatona, nu, ar găgeți, ar găgeți. Natia, gaim zade. Bă, ăla n-ai la filopo, gavit sinoro, mis agresia, da, ai mis poșe. Mers pirikit, pirikit, arăpnit armit comis. Arăpnit armit comis, arăpnit armit comis. Arăpnit armit comis. Ce mgeri, ho? Ce mgeri. Lela Țurțomia, mă mgeram la Lela Țurțomia, concert is dros, uetra da fixira am cuerniuri amaue. Amaue, bă, rasa interesul. Existențialismi, crizis, lucruri astea. Hame cuceas mi uhebi. Sinda se da mena greba. Alegria, alegria. Ძალიან კარგია. Ყველა შეიძლება ეს კრიზისი დაუდგეს. ცხოვრებაში. კაი. ცოლი უმღერის დაუდევარ ქმარს. ოდნავ შეიძლება ჩემზეც იყოს ეს სიმღერა. კი ბატონო. წმინდა სანქლის ხივი ხარ და ჩაუმქრალი ღიმილი ხარ და არავის სულ არავის არ გავხარ. Tetri khar da qirmizi khar, vint shekzudeba imisi khar, gaqqevi da sazrunavits gatavada. Bavshvis kerdzo skolas ixdi, khels davadeb shen miqidi, unklavdebi ubnis nasvam garetsrebs. Rva tselia ertrames ktkho, zan tu ar shezuxtebi, gekhvetsebi, rotsa mojvam charetsxe. A es ertia, kra, ertia bavia, kra. A ert-ert problema, es. Ki. Ki. Kho. Იყო თუ არ იყო? Არა, იყო ამაში რაღაცა სიღრმე. კარგი. თავისებური. კარგი. კარგი, ჩემჯერია? კი ბატონო, კი ბატონო. ესე იგი, ესეთი ამბავია. ბრგეჭაბუკმა. შეიძლება იყოს ქართველი ბაშკაცი. ბრგეჭაბუკმა, რომელმაც გასტროლებზე უღალატა ფოლკლორულ ანსამბლს, დარჩა არალეგალად ამსტერდამში. Rii შედეგადაც იძულების წესით მოუწია მუშაობა ჰომოსექსუალთა საროსკიპოში. ბიჭო რა მხელა ისტორია. ესე იგი 58 საათიანი სამუშაო გადაბული გრაფიკის შემდეგ ხერის ბრგე ჭაბუკი. აჰა. როგორ მოვითხუე თავი თვითმკვლელობის სულიმძლე ჩემი ბედი ქარს მივეცი
სხეული კი ტურისტებს აღარა მაქვს არაკათი აღარც ვინმეს ვალიო ესმე პირველ ხმაშიც თქვი და ტრაკმა მომცაბანიო მე და რება თბილი კერა საღვარელი მამული კაცი გეკონეთ ლატენტი ვარ ფარული ლატენტი ვარ ფარული დილდუ გადამა არგია არგია ეს 5-4-ია 5-4-ია დიახ ძალიან კაია მე ვაშკაცა თავს ავთვლიდი სტოლი ავატრიალე ანდღულაძე ქეიფობდა თვალი დავუბრიალე გამიგდოდა გამიფინა მომერია ჩემ დაბედად ძირს წევარ და მეცინება ასი ქალი მირთავს ერთად პერსონაჟები რა წარმოიდგინე ხაი ბერადი ძალიან დიდი პატივია უღმესი მადლობა ასი ქალი მიყვარს ერთად ასე ქალი გირთხავს. კარგი, კი ბატონო, ჩემ ჯერია? კი ბატონო. ესე იგი ახაც ესეთი ამბავია პატარა ისტორიაზეა. ესე იგი საქართველოს პრეზიდენტი ვაკელი მანჩო მალაზონია საკუთარ ინაუგურაციაზე ფიცის დადების ცერემონია აქვს მომდევნო. სიტყვა უნდა თქოს. მანჩოს. თავისუფლება დადება. ანუ ესე დაიწყო სიტყვა. ფიცის დადება ასე დაიწყო. ანუ თი. პოტეშურს არაფერი გამორიცხული. კარგია. დიახ. თვალი ჭინთვით დაღალილი სიზარღვები თავივსე ქეიებს ისხარებთებო ტრაკი გამიმაისეთ ქეიებს ისხარებთ გამიმაისეთ ყველაზე მეტად ვაფასებ შენს პოეზიას ამ გაფნებაში. გამიმაისეთ. კი ბატონო, ჩემ ჯერია? კი, კი. კარგი. ესე იგი, ცოტა გავაშავოთ იუმორი. კი ბატონო. ჩერნობილში მღერის სიძე ქორწილის პირველ ღამეს. დილახუნთი ფუფუთქე ფუკიჩი ფუფალაზგა პამია პაჩა. Пашка, elle est sumo. Sumo. Je ne l'ai pas le code de chute, répète, t'es tellement mon pote. Pachka, pach, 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 pach. Pach, pach. Pirvelim kerdi, vzgausa dinaris. Meorem kerdi, quella peri zinaris. Messa me meotre, mechutem kerdebi, sterdebi, cemisul vinaris. Hai să știam, băi. ხუთ მკერდა მოუყანია. აჰ, მანამდე ფრანგულმა ძაღლი გაიგო. ეხლა დიდი ხანი რო არ მილაპარაკე რაღაცა აღარ მოსულს თორე. იყო დრო. აი. ბებია ქალი ამხნევს შობიარეს. ბატონო. გავხნევს. გაიჭინეთ. ცხოვრება მოდის. დაბოშულია. ეფერებ ამხნევებს. კი ბატონო, ჩემ ჯერია ისე? კი. კი ბატონო, ესე იგი მღერის ტანდაბალი ზოოფილის სიმღერა. აჰა. ტანდაბალი. ტანდაბალი ზოოფილის სიმღერა. ჩემი რიჩი მეტლებ ჯუჯა ცხენები. მე ჩემ სათფოს უგნიდან შემოვევლები. შენი ჩემი ძიძაცხელები. ესე იგი. ძალიან კარგი. მოუხერხებელი მთიბავი. კი ბატონო. ანუ მე, ჩაულებრივად. კი ბატონო. სექტემბერი დადგაო და მოვიქნიე ცელი. დედა ჩემო გამომართული ხელი. საწყალი რა დაიმართა? პირველივე მოქნევაზე?
ეს დავთავრდა სიმღერა. კაი, რამდენი დაგვრჩა? მე რამდენზე ვარ? თითო-თითო. თითო-თითო დაგვრჩა. კი ბატონო, მალე გავწუროთ ბოლოში. კაი. ეს მოდი ეს ცოტა კლასიკური, მოდი. აჰა. დავხეწოთ ცოტა. კი ბატონო. ესე იგი, ზუგდიდელმა მილიონერმა ბატონმა ძაბული დაბაღუა შვილს, ცირა დაბაღუას, დაბადების დღეზე აჩუქა დუეტი ლედ ზეპელინთან. იმენა მეგრული საჩუქარი. ესეთი საჩუქარი გაუკეთა. დუეტის შესაბამისად ღერის ლედ ზეპელინი და ცირა დაბაღუა. დუეტია. There's a lady at show, all his glitters is gold, and she's did a hoy na anina. When she gets there, she knows if her store is closed, with a did a hoy na anina. Ასენ ჩვენო გური ქოთქუ ათქუ დიდა ოინა ნინა ოინა ნა დიდა ოინა ნა დიდა ოინა ნინა ბრავო ბრავო აუმიშავია მაგრამ უმუშავია დუეტი აქ ვერსიაში იყო ის მომღერალიც ბაიერ შაჰინი გასოს ეკაცი უბრალოდ ლედზეპელმა გაჭედა რო ბაიერ შაჰითანო რა იგივე ამბავი იყო რა ესა გელინო გელინო დედამ თირი დედასარით გელინო ესე იყო კარგი ჩემი ბოლო სიმღერა არის სიმღერა 21 საუკუნის ადამიანზე. კი ბატონო. პირველად იყო Skype-ი. შესვლის დროს ომახიანი. ოდნოკლასნიკი 5-იან პლუსიანი. მერე გამოჩნდა Face-ი, ლაიქით შეარიანი. და Instagram-ით შეიქმნა სტორებიანი. აქ შეიკრიბა სულ ყველა ძუძუიანი. და ცოტა ხანში სტორებზე დადეს წვნიანი. და გახდნენ ანგელოზები ფილტრებიანი. ბოლოს შეიქმნა TikTok-ი ტრენდებიანი. ასენელ ნელა ყლევდება ადამიანი. ასე ეტაპობრივ ნელ ნელა დაიწყო. კი ბატონო. ეგ არის მორჩით. მორჩით ყველაფერი ვიმღერეთ და გვაქვს ვახ ბიჭო ფრე გვაქვს 9-9 არის. რა ვქნათ, რა გავაკეთოთ? იცი რა, მე მაინც არ ვარ ადამიანის ამ მდგომარეობაში. არ შეიძლება ბოროტი ვარ უბრალოდ როგორც წეღამ თქვი თავი დასაწყისში და არა, მე მაწყობთ, მე ყველანაირად მაწყობთ. ფრე ჩემთვის მოგებაა. ეხა ამ წამს შეულებრიო. მოგებულიო. მოდი რა გავაკეთოთ, იცი? Ну, ოჯახსაც კითხოთ, რა ვიცი, რას ფიქრობთ. უნდათ ახალი мама. უნდა ბიჭო. რა მიზნით არის მოსული მხიარულ გადაცემაში? მე დავატირე. არ მე არ ვიცი, შეიძლება ვერ გადაიტანო. არა, ვერ გადავიტანო, ვერაფრით შანსი არ არის. მე კეთილი განწყობით ხოლმე. მოდი ასე გავაკეთოთ. რა ხან ფრი არის? კიდე ერთხელ შევხვდეთ შემდეგში. და უკვე დავალაგოთ მოთხოვნებით. უფრო სერიოზულად. ესე გავზერდოთ მოლოდინი? აგა, არ ფიქრობ? არა, ცუდი აზრი არ არის. გავაკეთოთ ეგრე.
Ahot, bro, vei da pildă bit, rad, La drosa ce vrei? Oriată, ozdahuci, roi, cos șel, bă. Rodis? Ozdahuci, oriată, ozdahuci. Oriată, ozdahuci. Oi, oci, ozdahuci, tamde, mai știi, tamde, mai știi, tamde. Oriată, ozdahuci, tamde, mai știi, tamde. Ești nou, am vrea să-i mai știi. Și-a adus la zis, dres, sulesi, ho, dres. Haimi, ho, rana irma me gobroma, ca imar joalu, ți-i va grabe, se mohda. Pentru schițe, gavi, are ta, ce ne dau, ce se tro, adam, e gregarului, mai înspi, da, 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 Mogle dreisatvis sulesi iqo me vimqopebodi saxelosno barshi chemi arxis tsarmdgenia aqarabeti chemi stumari gaxtat Mikhail Andguladze kholo ayam silamazistvis rasats uqurebt zalyan didi madloba chems megobars Natalis droebit madloba